უკვე დიდი ხანია ვართ პრაქტიკულად რუსეთში, თურქმენეთში, აზერბაიჯანში, ბელორუსში და მივდივართ ჩრდილოეთ კორეისაკენ. ამის დასტურია ის, რომ თუ კი აქამდე მიგვაჩვიეს კომენტარების კი არა და პოსტის გამო დაჯარიმებას, მეც დაჯარიმებული ვარ და ერთი ადამიანი ციხეშიც კი გაუშვეს, ეხლა უკვე სხვისი პოსტის კომენტარის გამო აპირებენ ჩემს დაპატიმრებას, საუბარია თქვენი გამოცემის ნეტგაზეთის სტატიის კომენტარზე, რომელიც არ წამიკითხავს, სხვათა შორის ვაღიარებ, სათაური წავიკითხე, სათაურში სულ არ იყო იქ კონკრეტული მოსამართლე, ზოგადად გამოხატე სავარაუდოდ პროტესტი. თუმცა ესეც არ მახსოვს და შეიძლება საერთოდ ის კომენტარიც ან იყოს ჩემი ან არა, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ფაქტი ერთია, მე რა თქმა უნდა ივანიშვილის აიათოლური სასამართლოს წინააღმდეგი ვარ, ვთვლი მას რეჟიმის შემოქმედად და მსახურად, ბუნებრივია და შეიძლება ეს კომენტარი დამეწერა ან არ დამეწერა, მაგრამ ფაქტია ეს ჩემი გამოხატვის თავისუფლებაა და ანტიკონსტიტუციურია ასეთი კანონმდებლობის არსებობაც, გასაჩივრებულია და გასაჩივრების შედეგების დალოდება დავაყენე შუამდგომლობის სახით მოსამართლესთან, მაგრამ არც ერთ შუამდგომლობას არ აკმაყოფილებს, თქვენ წარმოიდგინეთ ტროიკის პრინციპით, რაც არ მოეწონა რომ უთხარი ადვოკატის გარეშე გასამართლებას აპირებდა, ნახევარი პროცესი ესეც ჩაატარა და ესე იგი მან სახაზინო ადვოკატიც კი არ დამინიშნა. საინტერესოა ის გარემოებაც, რომ საჩივარი შეტანილია ფორმალურად ამავე კოლეგიის, რომელიც მასამართლեց, ამ მოსამართლის უფროსის ადმინისტრაციული კოლეგიის ხელმძღვანელის ვინმე ივერი, აღარ მახსოვს გვარის, აბაშიძის მიერ, რომელსაც ასევე არ ვიცნობ და მისი ქვემდგომ მოსამართლე მასამართლებს აცილება ამ სრულიად დასაბუთებული მოტივით არ დააკმაყოფილა, არაფერს არ აკმაყოფილებს ეს მოსამართლე და ფაქტი ერთია, მე მინდა გაჩვენოთ რეალურად რის გამო ბოლო წვეთი რა იყო ბიძინა ბაშისთვის, ბიძინა რუსისთვის, ბიძინა როდიონოვისთვის, ბიძინა აბასისთვის მიზეზი, რომ ჩემი დაპატიმრების ბრძანება გაეცა აღმოსავლურ რუსული დიქტატურის სტილში. ეს იყო შავი მიწის ტორტი, რომელიც მეც დაბადების დღეზე მას მიუძღვენი, მანამდე ნეხვის ტორტი მიუძღვენი წინა დაბადების დღეზე და მაშინაც სწორედ პირველი ჩემს მიმართ დაიწყეს დაპატიმრების მოთხოვნები სასამართლოში. შესაბამისად, თუ ჩვენ შევეგუებით იმას, რომ გამოხატვის ყველა ფორმას აგვიკრძალავენ, აი ტროტუარზე და ასფალტზე დგომის გამო, ან ერთზე, ან სავალ ნაწილზე, ან ტროტუარზე დგომის გამო დაგვიჭერენ ისე ნიშნავს, რომ აქციების აკრძალვას და შეკრებების აკრძალვას შევეგუებთ, თუ შევეგუებთ, რომ პოსტის და კომენტარის გამო დაგვაპატიმრეს, იგი წერა კითხვის და ხმის ამოღებას გვიკრძალავენ და გამოდის, რომ ჩვენ ქვეყანა უნდა დაგვიცალონ, გაგვინადგურონ, უშიმშილით, უექიმობით, უწამლობით, გარემოს დამინძურებით, ქალაქების დაბეტონებით, მდინარეების განადგურებით, ხეობების დახესიანებით, ყველანაირი კულტურული მემკვიდრეობის განადგურებით, იქნება ეს გელათის ტაძარი, ამ ყველაფერს გააგრძელებენ, მიიტაცებენ, გაყიდიან ჩვენს სამშობლოს, ჩვენ გადაგვასახლებენ, უცხოელებს ჩამოასახლებენ და ჩვენ ხმის ამოღების უფლებაც არ უნდა გვქონდეს. ანუ მონარქულ უნდა შევეგუოთ და საკუთარი სამშობლოს დაკარგვას. მე ამას არ ვაპირებ და ვაპირებ გაგრძელებას, მიუხედავად იმისა, რა ფორმის სასჯელი იქნება ჩემ წინააღმდეგ გამოყენებული ადმინისტრაციული თუ სასამართლის სახით.